Дани. Ама моди, вакатаот. Вакатаот. Мими вакатаот შენი. Моди ისინ ჩავყაროთ. Вакатаот, Мими. Мими. Мими вакатаот. Хо, вакатаот, папа, ама моди. Ама вакатаот. Мартолие цვალება გამოდის, მაგრამ შენ ხო ერთობი, არა? Მოვიდა, აბა პიპია, უყურე. Მოვიდა პიპია. Качерда. Утхари амоди. Амоди утхари. Абанди. Абанди. Абанди, абанди. Амоди, амоди, она икатао утхари. Аба амовиყვანოთ. Най? Ай! Мимия. Мимия. Ай, мими амовиყვანეთ. Чаусот ეხლა пипияში. Чаусат? Гондигия. Чаусот пипияში, აბა ჩაჯდა. აბა ჩაჯდა, пипияში ჩაჯდა. ჩაჯდა пипияში. ნახე როგორი ყურება. ნახე, აბა ვაკატაოთ ეხლა, წავიდა пипия. წავიდა пипия, пипი. ნახე, ნახე, მოიცავდა, წავიდა. მოვა ეხლა შენთან, უყურე, უყურე დანი, მოვა ეხლა შენთან. უყურე, ნახე. მოდი, შენთან მოვიდა. მოვიდა. ბიბი. ბიბი მოვიდა შენთან. აბა ხა წავიდეს ისე. წადი უთხარი. წადი საჭმელი მოიტანე. მოდი. მოვიდა ისე. აბა მოვიდეს შენთან. მოვიდეს სად არის ამის საჭმელი? მოიტანე, აბა სად არის ამის საკვები? ჰა? სად არის? სად არის? პაპა მოვიდეს. შია. შია? აბა სად არის? აბა მოდი. წადი შენი საჭმელი მოიტანე, აბა. წამოვიდა აბა, უიმე მიმი. წადი დანისთან აბა. დანი მოვიდა, დანი შენთან მოვიდა. ჩამდანში. მოვიდა. აბა ეხლა ქშია შენა, მიმი ქშია? შია მითხარი. აბანდი. წავიდეს საჭმელი მოიტანოს თავისი. ჩამდანში. წადი მოიტა საჭმელი აბა. წავიდა, წავიდა, წავიდა. წავიდა საჭმელზე. წადი, ჩქარა მოიტანე შენი საჭმელი. წავიდა, წავიდა, წავიდა. მოვიდა თავის საჭმელთან ვაიმე. ამოხტა, რომ დაინახა საჭმელი ამოხტა. აბა, მოდი ჩავდოთ შენი საჭმელი შენთან. ესე ჩავდოთ. აი. აი თავის საჭმელი, ნახე, მო აქვს თავის საჭმელი. მოდი. მოვიდა. მოვიდა შენ, ნახე, მოიტანა საჭმელი თავისი, აი მოიტანა. მიმი. ნელა არ მოკლა, ნელა მოკდება ეგრე, ნუ აწები. მოკდება. მოდი ახლა ჩავსვათ. თუ კიდევ აკატავთ, მოდი ერთი წრეც დააწყოთ. სად იკატავე? ახლა დანი მონა გაჭამოს. აბა დანი უყურე? აჭმევ ახლა. მოვიდა შენთან დანი, აბა მოვიდა მიმი. მიმი. მოვიდა შენთან, მოვიდა, მოვიდა შია ხო, აბა. ეგ ვაჭამოთ, აგი ამოდის, ნახე, ამოდის უყურე. უყურე? მოდი ჩავსვათ ახლა. ჩახტი შენ სახში? მომეცი აბა ახლა ვაჭამოთ. აბა მოჭა შენ ააჭამო, papa, მოდი. ხო, კი, კი, შენ ააჭამო. მოდი გაუხსენით, მოეხმარეთ. ძალიან ცოტა უნდა მოიღო, დანი, ძალიან ცოტა, ხო, ბევრი არ უნდა. ეს პიპია წავიდა. ნამა? აი ელოდება, მიმი. ნახე დანი, უნდა გაჭამოს ახლა დანი, მი დანი, აბა მიდი, ცოტა მოიღე, ცოტა. ძალიან ცოტა მოიღე და ჩაუყარე. მოდი, მიმი. მოდი, ახეთ, აბა მოდი, დანი გაჭმევს. ა ჩვენ აჭამე? აბა, ნახე როგორ აჭამს. უყურე ახალ უნდა, ნახე. ნახე, დანი, უყურე. ნახე როგორ აჭამს, უყურე, უყურე. აჭამე ბაბა. აგი როგორ იმალება ნახე. აჭამე, აჭამე, შია. შო. არი, ახლა არ უთხარი კარგად აბა, დაემშვიდობე ახლა. კარგად, უთხარი, მიმი. კარგად, პიპია. ნელა პიპია, ნელა. ნელა პიპია. Мани, мани, мани.
უყვირი ხო? აა